Zvam gadaqlapam ze sheigrzno misi eshqi. Isave rogor chen sheomitqve shensh. Rotsa tsaval mashin itqis deda es ra kargi gamizrdia shvili dainatrevs is dghemistsan etao pirlad rom damikerakhil. Chems khalaqshi araferi maotseps shu agames სისხლის თუ მაყოცებს. ჩემი ლექსები დრეშენ გეძნება, უცმცირია შენთვის ეს ზმონი. თუ მინდა ფრანგი შეგზნება ინდო, იგზნო, მოდი მომენტე, მოდი მიგზენი. წავედი ალბათ მომბეს და ბრძოლა, მომბეს და ბრძოლა წისქვილთან ქარის. ბრძოლა კი არა ნემსებზე წოლა, აღიარება მომბეს და ბრალის. შენ რა იყოვე ჩემში, შენ წმინდა სანტლის პუნქტი, მეგაფანტული ხრეში. წელწადის ყველა დროს ღეღამაში ყოველ წამს, რასაც ამთხო გეტყვი ხოს მიმხო ოღონდ კაცის ყვას. წელწადის ყველა დროს დღეღამაში ყოველ წამს, რასაც ამთხო გეტყვი ხოს, ნუდამიშლი ოღონდ მას. ცოტაც მოიცავ შოუს დროეცა. კაკუნი, ვინ არის, მე მგონი არ გიცნობთ. წვეთი ვარ მდინარის, ახლავე განგივრცობთ. მოვძრავდი, მივძრავდი, ოღონდ თქვენ მიბრძანეთ, ოღონდ დამიწყნარდით, დარგა მიბრაზდეთ, აღარ შემიძლია, თქვენით მე რომ ვთვრები, დაშლილი ღვიძლია თქვენ დამი სტროფები, გულის შეფეთქება, ტრფობით გავცოფდები, ცოფი შემერგება, მიმამეთ, მიშვილეთ, თქვენი ვარ მოყვარე, აი მოგიშვირეთ მეორე ლოყამე, დრო არის ფინალის, თავიდან დავიწყოთ, კაკუნი ვინ არის, ხომ თქვი რომ არ ვიცნობ. მე მინდა შენზე ადრე რომ მოვკვდე, ეხლა ცრემლები ხო ვარ დავიწყო, და ჯოჯო ხეთში როდესაც მოვკვდე, შენ სამოთხეში უნდა ჩამიწყო. Я памятник себе воздвиг. Не так, не сяк. Я даже не взлетел на миг, и вдруг иссяк. Я грех любил, любовь слепа, любовь нема. Не станцевали мы, не па, и вдруг зима. Арис чемши родени, он цота одни. Არის ჩემში დავინჩი, კარგ და მზიან ამინჩი, არის ჩემში რუსთველი, მაგრამ გამოუწვრთნელი, და იქნება ჩემში დანტე, თუ ცოდვები შენი მანდე, ხანდახან გრძნობ ჩემში შოპენს, მაისი რომ ჭერამს მოჰპენს, ხანდახან კი ჩემში ბახი, სუნთქავს, ბორგავს, როგორც ტახი, ხოლო ჩემთვის ცოდვა, უცხო და უცნაური, თუ ხარ მხოლოდ ჯუმბერა, ბონდოა და ზაური. მაშინ ღმერთია რა, რომელთანაც მე ასევე ძალიან ხშირი საუბრები შენობით. სულ. როგორ გიფესმის? როარ ესმოდეს ხوار დაველაპარაკებოდი მაშინ. მე ისე მწვენია ღმერთის რომ ვერ მივდივარ მასთან. მაგრამ თუ გადაწყვეტ და წასვლას, მაშინ მიდიოდა არაერთი წუთით შესარბენად და სანდლის დასანთებად. არამედ დიდი ხნით. წმინდა ნიკოლოზეს ხატთან იდგა თავდახრილი ძალიან დიდ ხანს. სახში მამა ოჩონას კითხულობდა საოცრად. ხმამაღლა, გამოთქმით, ხატობნად, როგორც საყვარელ ლექს. როცა მიჭირს, სპეციალურად ვცდილობ ეკლესიაში არ შევიდე. გამოვა რომ, როცა გამიჭირდე, მაშინ მოუხშირე ექსიერებს. გამომძალველის პოზიცია გამონდის. არა მგონია ეს კარგი საქციელი იყოს. ვიცი სადღაც ვიჩეხები, ვიხლიჩები, ვიხარჯები, ვით ჭექები, ვით მეხები, ახალ ლექსად ვიჩარხები. მე მინდა რომ უპასუხო ყველას, შვილებს, ქალებს, ჩემიანებს, მასას,
ვერი და უსაფრთხოებას არ ვაპირებ მეჯერს ამას. ძალიან კარგი ადამიანი იყავით. ძალიან თამამი და კარგი ადამიანი ხარ. ძალიან მიხარხარ და დიდ პატივს გცემ. ძალიან დიდ პატივს გცემ ბატონო ნიკო. ძალიან გვიხარხართ. ნიკო ყოველას ძალიან გვიხარდი და გვენატრები. ნიკო გვენატრები. ჩემი ქვეყანა ზიან გოხდა. ჩემი ქვეყანა ნახევრად მოკვდა. ჩემი ქვეყანა მუჩში ეტევა. ჩემი ქვეყანა გულის შეტევა. ჩემი ქვეყანა სულ გაშლილია. ჩემი ქვეყანა სულ დაჟილია. ჩემი ქვეყანა ჯართის დარაჯი. მე ვჩემ შენ კითხვის.